Πάρτε βίντεο σε μου μιλμάει σε σέμου γράμμα. Τα αντάζα που ισλά μαζί στο βίντεο θα μάρωπας. Μου σου είναι η ρεσί δε ουρά μαζί. Σε κάνουμε ωραία και θα παρνέφεις ξενέφεις στρες. Κοίτα. Κάρτα μου βέρσε λεβά. Τον θα μάρωμε λεβά θα μάρωμε σέντια. Σπάμε πέρις πάντα σαν κάρτος. Κοίτα χλά. Με δίμασα ο Λεβέλη, το ευθόρις ασχολεύει, θα αναφερθάμε στα κατώρος με πέρστα, κουράτρευει, τα ατουαλίρευτα, η αυσίες κουράτρευα. Φόκμι. Politika ohrebuli ქვეყნის აღდგენისა და აშენებისკენ იყო მიმართული, მაგრამ მონღოლთა მძიმე ომები, რომელშიც მოულოდნელად საქართველოს მეფე და ჯარიც მონაწილეობდა, მშვიდობიანი მშენებლობის საშუალებას არ იძლეოდა. ამ დროს კი თვით ირანის მონღოლთა საყაენოში დიდი შინა ბრძოლა მიმდინარეობდა. შეთქმულება შეთქმულებაზე ეწყობოდა და ხშირად თუ რობელიმე ყაენი კვდებოდა ბუნებრივი სიკვდილით. საქართველოს მეფე ხან ერთ ხან მეორე დაჯგუფებას ემხრობოდა. ერთ-ერთი ასეთი შეთქმულების მეთაურობა დაბრალდა ყაენის პირველ ვეზირს ბუღას. ბუღა და მისი მომხრეები სიკვდილით დასაჯეს. საყაენოში იცოდნენ, რომ ბუღა დემეტრე მეთერთმეტეს მეგობარი იყო და ეჭვი საქართველოს მეფეზე გადაიტანეს და დემეტრე უდოში დაიბარეს. დემეტრეს უდოში მძიმე სასჯელი ელოდა. მაშინ სამეფო დარბაზმა მას ურჩია, რომ იქ არ წასულიყო და სადღაც მთებში გახიზნულიყო. მაგრამ მაშინ კეთილშობილმა მეფემ განუცხადა დარბაზს, რა დღეს ჩემი სიცოცხლე, თუ ჩემ სიცოცხლის მრავალი სული უნდა შეეწიროსო. მე ვფიქრობ, ჩემი სიკვდილით სამშობლოდ გადავარჩენო. მე ვდებ სულსა ჩემისა ქვეყნისათვის და არ დავიშლი უდოში წასვლასო და მართლაც მისი მრავალრიცხოვანი ოჯახი სხვადასხვა ადგილებში გაიზნა. თავად კი გაემგზავრა უდოში. მეფე ტყუილად ეცადა ყაენთან თავის მართლებას და 1099 წლის 12 მარტს მეფე დემეტრეს თავი მოკვეთეს. ის ისტორიაში ჩაიწერა როგორც დემეტრე თავდადებული. კიდევ ლუარსა მეფეს და კეთებან დედოფალს. ისინი აწამეს მე-17 საუკუნეში ირანეთში.
მილიარდი საქართველოს მიღოდაცოლებაში, როცა ქართველთა მამაკლებელი წმინდანიო საქართველოში ქრის დაზავას გადალებდა. ქრისტე შევიდა მეხუთე საუკუნეში, საქართველოს ყავდაში ნანიშნავი მეფე, ოხთან გორგასალი. ბაქთან მეფის გადაცვალების შემდეგ მისი არდენის ხარახა ქართველი სანო დახვი, მის მაოქროს მოვაჟმა ბაჩინჩალი. მეფე იმის ქადადების მოღალთა ბატონის ხანაში მეფობდა, იგი ძალიან კარგი მეფე გამოდგა. მან თავისი თავი სამშობლოს ქართველად შესწირა. იგი თვითონ ჩაპარდა მოღოლთა ყანს, ვინ მეფეს თავი მოკვეთეს, იგი ეკლესია მწმინდა და თაღიერა, ქართველმა ხალხმა კი თავდადებული უწოდეს. აღორძინდა გიორგი მესამის გამარჯვების დროს. გიორგი მესამამ საქართველოს შინაგანად განამტკიცა და განაცხადა. ხუთე საუკუნეში სამეფო ტახტი დაუდგა, რადგანაც საქართველოს მეფე გარდაიცვალა მაშინ, როდესაც მისი მემკვიდრე ვახტანგი ჯერ 6 წლის იყო. სამეფოს მართვა იკისრა მისმა დედამ დედოფალმა სუნდუხთან. ამით საქართველოს ტრემა ისარგებლეს და იგი დაიპყრეს ოსმალებმა, ბერძნებმა და სპარსელებმა. როდესაც ვახტანგი 15 წლის შესრულდა, დედა მას სამეფო ტახტი დაუდგა. ავიდა თუ არა ვახტანგი სამეფო ტახტზე, მაშინვე შეუდგა მტრების დაასჯას და ალაგნოს. პირველად მან გაიაშკრა ოსებისკენ და დაამარცხა კიდეც. შემდეგ ბერძნები და ბოლოს სპარსელები. სპარსელებთან მან ისეთი ძარა და სიმამაცე გამოიჩინა, რომ სპარსელებმა მას გორგასალი, ანუ მგელომი უწოდეს. ერთადერთი და დაუიწყარი და სახსოვარი მან დასტოვა თბილისის დააფუძნება. ვახტანგამდე საქართველოს მართავდა უცხო პატრიარქი ანტანქსიიდან. მან თავისი გაიტანა და საქართველოს მოუყოლა უფლება, რომ ყოლოდა თავისი საკუთარი კათალიკოსი. საქართველოს შემდეგ ბაგრატ მესამე სწორედ მან გაათავისუფლა საქართველო არაბთა ხანძრული ბატონობისაგან. მან დიდი გულმოდგინება გამოაჩინა ქრისტიანულ ტაძრების მშენებლობაში. მათ შორის ხელოვნების ერთ-ერთი საუკეთესო ნიმუშია ბაგრატის ტაძარი ქუთაისში. მე-11 საუკუნის ბოლოს 1099 წელს გიორგი მეფემ, რომელიც იყო შვილი დავითა გიორგი მეფემ, სამრევლო დაადგა თავის ძეს დავით მეოთხეს აღმაშენებლად წოდებულს. ქართლის ცხოვრებამ დავით აღმაშენებელს უდიდეს მეფე უწოდა ყოველთა ქართველთა მეფეთა შორის. მე-12 საუკუნეში გიორგი მეფემ, რომელიც იყო შვილიშვილი დავით აღმაშენებლისა, თავის ძეში დაადგა ხელთ გიორგის თამარს. თამარის სული გამეფდა კი გიორგი მეფის სიკვდილის შემდეგ მოხდა. დავით აღმაშენებლმა ააშენა საქართველოში ქუთაისის მაღლობა გელათის მონასტერი. იქვე გახსნა უმაღლესი აკადემია. ეს მკაცრი ხელმწიფე უაღრესად თავდაბალი ქრისტიანი იყო. მან სიკვდილის წინ დაიბარა და ესაფლავებლად გელათის მონასტრის შესასვლელში, რათა ყოველ შემდეგ მის საფლავზე ფეხი დაედგათ. დავით აღმაშენებლმა საქართველო ნანგრევებიდან აღადგინა და კარტახი ამიერკავკასია უძლიეს ქვეყანად აქცია. საქართველო კავკასიის ხალხის მფარველი გახდა. თითქოს ვეღარავინ ბედავდა ამ მხარეში სათარეში შემოჭარს. დავითიდან თამარამდე ხანას ოქროს ხანა ეწოდა საქართველოში. 19 საუკუნეში დაუძლებელ საქართველოს ქომაგად მოემნა გმირი მეფე ერეკლე მეორე. წარმორჩილი, მაგრამ გონიერი იყო, ამიტომ მას პატარა კახი უწოდეს. მან მრავალჯერ იხსნა საქართველო მტრების შემოსევისგან. 19 საუკუნეში გაუქმდა მეფობა, ჩვენმა სამეფომ დამოუკიდებლობა დაკარგა. 2000-იანმა სამეფო არსებობა შეწყვიტა და რუსეთის განაპირა პროვინციად იქცა. დაიბადა 1613 წელს. მას ცოლად ჰყავდა ყირჩაღების მეფის ასული გულანდუხტი, ორი შვილი დემეტრე და ვახტანგი, ორი ასული თამარი და კატაი. დავით აღმაშენებელმა კახეთში გაანადგურა ეწურთან თურქთა დიდი ლაშქარი. 1021 წელს დავით აღმაშენებელმა გაანადგურა თურქთა 400,000 ლაშქარი. 1021 წელს დავით აღმაშენებელმა თურქების გაიხსნა თბილისი და ამით დამთავრა საქართველოს გაერთიანება. დავით აღმაშენებელი გარდაიცვალა 1125 წელს. იგი დაკრძალულია გელათში. საქართველოს სამეფო ტახტი.
ზე დაამტკიცა მის 11 წლის ზე დემეტრე მეორე 1267 წელს 17 წლის დემეტრე მეორე აბაღა ყაენის საომარი წვლილი მიიღო ეგვიპტის სულთნის წინააღმდეგ, სადაც ის 3000 მეომრით გაეშურა და თავიც ისახელა. მომდევნო ბრძოლაში ბექა ჯაყელთან ერთად მიიღო მონაწილეობა. აქაც დატოვა თავისი ქართული სულის კვალი. ის შესახედავად თავის პაპა გიორგი ლაშას ჩამოგავდა. იმისა მშვენიერი მომხიბლავი იყო. ტანთა ახოვანს შესახედავად ტურფას სულიც ასეთივე ჰქონდა. მას ცომი ცოლი ჰყავდა და 9 შვილი. მესამე ცოლისგან ბექა ჯაყელის სამცხის მთავრის ასულისაგან გიორგი შეეძინა. მომავალი გიორგი ბრწყინვა. ამას დაერთო 1973 წელს თურქ და უზარმაზარი უდო შემოჭა. საქართველოს ხელახალი აღორძინება და გამთლიანება დაიწყო ვახტანგ გორგასლის მეფობის ჟამს. 457-502 წელს იგი 15 წელს ავიდა ტახტზე. ჭაბუკმა ხელისწიკვილი შეკრიბა ჯარი გვარდია. დაამარცხა ხაზარები, ყივჩაღები, პაჭანიგები, შემოიერთა ოსეთი და ჯიქეთი. განდევნა ოსეთიდან ბიზანტიელთა ციხოსნები. მას შინ დაბრუნებულზე ვახტანგ გორგასალი მგლისავიანი უწოდეს, ანუ სპარსელების სენატზე ვახტანგ გორგასალი. იმ ხომ არ არის საშუალებას პარსელას. ჩვენ ამ პროექტს მეგობრებო, თეორიული გორის მასიზე მუშაობთ, ვეზერვით ინტერნეტში, ზიგნებში, სხვადასხვა ისტორიკოსების მოსაზრებებზე დაყრდნობით ვიბოვებით მასალებს. და დღეს შეჯერებული წარსგება ჯგუფი თქვენს წინაშე და პრეზენტაციას გაუკეთებ ამ თემას. ჯგუფი გაყოფილია ორ გუნდად, გუნდს თავდაპირველი სახელი აქვს: ია, პაღაჩო, ვარდი, გვირილა და თითოეული გუნდების დავალება იყო, რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მოეგოებინათ მეფეებზე და ისე გაეკეთებიათ პრეზენტაცია. თუ როგორ შეძლენ ეს და როგორ გააკეთეს, ამას ახლა თქვენ თვითონ ნახავთ. ბავშვებო, სანამ დავიწყებდეთ დავალების შემოწმებას, რომელიც ჰქონდა მოცემული, კიდევ ერთი ვალდებულება მიდამოგცეთ. იბრძოლეთ, ყველა გუნდმა უნდა იბრძოლოს პირველობისთვის და ჯგუფში ლიდერის გამოსაჟღანებლად. ამაში ჟიურის დაგეხმარებათ, ქალბატონოებმა დაძახეთ თქვენს მე. ჟიურის დაგეხმარებათ, აქ გამოკრულია ნუსხა, ქულები დაგეწერებათ და გამურიდება ასეთ ნაირად ლიდერი. ჩვენ სანამ შეუძლებლობთ პრეზენტაციას, მანამ თქვენთან ერთად საქართველოს გეგმა გვაქვს შედგენილი წინასა და ამ გეგმის მიხედვით მას დავიწყოთ. აბა, დავიწყოთ. რომელიც დავთავაშების შთამომავალი და გიორგი მესამე შვილი იყო. თამარი ლაღასად გაანხებული, ისეული და სილამაზის სულთნის პრინცესა იყო. თამარი ამჟამად მეჰამადე საუბუნეში. იგი იყო შვილი დავით თამაშენების და თამარის ბავშვობა არის საქართველოს გაერთიანებული და ძლიერი სამეფო იყო. ხოლო თამარის მეფობის დროს იგი მსოფლიოში უძლიერეს სახელმწიფოდ გადაიქცა. გიორგი მეფე თამარის მამა სიგიზის არაგინძეური ხასიათით გამორჩეული იყო. დედა თამარის დაუსტონების ქალიშვილი იყო. მას მისუღარი ლეგული და საოცრო სიამაზე ჰქონდა. თამარის სასერი გადავიდა და მამის ყველაფერზე. თამარ მოხდა საქართველოში მეფობდა 12 საუკუნეებში. იგი იყო შვილიშვილი და დავით აღმაშენებელი.